ეს ნუ მიშნი შენ ხეს. მე არ შევდივარ რა. დააფერა იმას. მე ფოტოს იმავშვებ. არ შევდივარ, მე არ მაქვს აფერ შეხვე იდე. შენ რომელი ხარ? ეს ვინმე? საპროვოკაციო კი არა, რისიო, რა შეიძლება ის მოხდეს, შეიძლება ის მოხდეს, ამ დაშინებს ხალხს, ესე გაცო. არაფერი გამო საღამოშე სად ნახე ჩემ სტატუსსეო ისეო კაცო პროვოკაცია ნაციონალი გონი ვარ თუ ლიბერალი მინდა და მე პატრიოტი პატრიოტი არ მეგონა თუ იკარგებ ასეთ კომენტარს. კომენტარს კი არა ისე ვარ. რასო მოდი ხარ? ჰა? იქανε იყო დასიკუკუსა ეგრევე. ამე იყო თუ იყო რო ეცებოდნენ და გოუბრიხავდნენ ხელებს, მიაბავდნენ ხელად ამ. ვიცი, მაგრამ ვერ ვეუბნები. ალერგიას განსაკუთრებით. სუპრასტინ საუკეთესო გამოსავალი უცაბედი ალერგიის დროს ბავშვებისა და მოზრდილებისთვის. სუპრასტინ გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შენ ვინც ასხამ და შენ ვინც ასხამ, იგებთ ორივე. ჩაასხი 50 ლარის საწმობი და სხვადასხვა სახის საზეიმო ღონისძიება. დილიდან გელით წვევამდელ თაფლიცის დადების ცერემონიაზე. თბილისში მთელი დღის განმავლობაში კულტურულ, სპორტულ და საბავშვო ღონისძიებებს ორბელიანის მოედანი და ალექსანდრეს ბაღი უმასპინძლებს. აქვე დააგემოვნებთ გემრიელ კერძებსა და ქართულ ღვინოს. 17 საათსა და 10 წუთზე ჰიმნის შესრულებით ერთად აღვნიშნოთ დამოუკიდებლობის გამოცხადების ისტორიული დრო. დღის ბოლოს კი ისიამოვნეთ მრავალფეროვანი კონცერტებით. 26 მაისს მთელი ქვეყანა ერთად და სიამაყით აღვნიშნავთ საქართველოს დამოუკიდებლობას. 26 მაისი შემოგვიერთდით. ეს დღე ჩვენია. საქართველოს მთავრობა. მოფრინავს გემრიელი თვითფრინავი. ასე ხომ გიყვარდა? არა. პირდაპირ. ოჯახური მომენტები სავსეა ერთმანეთის და სანტისიმოს იოგურტების სიყვარულით. ის ხომ ასეთი გემრიელი და ძვირფასია. რა მოხდა? უკვე ვიცი. ყოველ პარასკევ. ვინ? და ბიჭიკია. კარგი რა მამა რა, კარგი რა. კარგი რა მამა რა. ყოველ პარასკევს. სიავს უკეთ. მომისმინე. რამდენჯერ გაგაფრთხილეთ? უწევთ მარტოებს მოლაპარაკებების გაგრძელებას. მოსკოვი დროს წელავს, ბრიუსელი ახალ სანქციებს აწესებს, ვაშინგტონი პროცესებიდან დისტანცირებას ახდენს. 4 სეზონის მიმართ გუშინ მთელი დღე გელოდათ ბატონო სავაში. ჯობია რომ გაგეფრთხილებინეთ. მაინტერესებდა სახეში შემოხედვას თუ გაბედავდი. თქვენთან რამდენჯერ მოვედი და პროკურატურაში დაბრუნდი. ვიცოდი რომ ყველგან ამას დაწერდნენ. რაც დაწერეს სიმართლე არ არის. ჩემი გოგონას ღირსება შელახეს. რა მნიშვნელობა აქვს მართალია თუ არა? რატომ გამეკეცით? დამპირდი ჩემი შვილის საფლავთან დამპირდი. მართალი ხართ. თქვენი ქალიშვილის მკვლელი არ დასჯილა, ამიტომ გრთვენოთ ეს. პირობას შევასრულებ. მერიემი მისი სახელი მხოლოდ იმიტომ ვაკეთებ, რომ იმ კაცის ნამდვილი სახე დაინახო. მატყუებ. მამამისი ჩემთან მოვიდა. ძალიან მალე სხვა სიურპრიზებიც მექნება. ხომ მითხარი რომ იმ გოგომ ჩემს ცხოვრებაში ნუ ერევი. სერიოზულად გეუბნები. თუ არ ჩავერევი, როგორც კი შანსი მიეცემა თურანივით ციხეში გაგისტუმრებს. ქალბატონო ზელიხა, კარგად ხართ? ვიც მექნება. დამეხმარე. ბობს გულს. არაფერი გამოუვა. არაფერი. დედა, უღარ ერევი. მეც მოვედი. შენი საყვარელი სუში ვიყიდე. სოიას სოუსი არ წამოვიდა. ასეთი მძიმე მდგომარეობაა. ძალიან რომ არ გიჭირს. არ ჩავერიო არა? გინდა რომ ერთ დღეს ის უჟმური გოგო კას მოგვადგეს და გვითხრას ფეხმძიმე. სიურპრიზებს არ მომიწევს. რაღაც საბუთი უნდა მოეტანო. ნე. ორივე. მაგრამ უფრო მეტად 1975 წელია არა? კარგი დედა, კარგი, გმადლობ. საკმარისია. რა მოხდა? მე თვითონ მოვიფიქრებ რამეს. 70-იანი წლების რა არ მოგწონს? როგორ ბელიზ. იქნებ მასთან წახვიდე და გაარკვიო რა ხდება. ოქთაი, ადრეც გითხარი, მის ადვოკატობას აღარ ვაპირებ. ამჯერად იტყვის. თქვას? რაც უნდა ისთქვას, რისი გეშინდა? ბელის. იქნებ მასთან წახვიდე და გაარკვიო. საჭესთან ის იჯდა. ის დაეჯახა ხომ ასეა ოქთაი? გინდა ჩემს პროკურორობაზე აისახოს? ხომ იცი რომ იურდალ სარგუნი ამას გამოიყენებს? ახლა ჩემი ჯერია. მერიამსაც ეს უთხარი? მაგ გოგოსთან ლაპარაკს ვერ ვიტან. ამჯერად ძალიან საშიშია. შეიძლება ბინის და ფულის ამბავი გაიგოს. ეს ყოველ წამს შეიძლება გამჟღავნდეს. საბაშ სარგუნმა ჩემზე ინფორმაცია მოიძია. დილამდე ვამოწმებდი. ყველაფერი მართალია. მხოლოდ ერთი რამ აკლია. პატარა მტკიცებულებას რომ ნახოს, მაშინვე ბოლოს მომიღებს. ბელის. მხოლოდ შენ. მხოლოდ შენ გენდობი. დღეს რა უნდა ვჯამოთ? გემრიელად მიირთვით. მე ცოტა დავფიქრდები. შეგერგოთ. გმადლობ. საერთოდ არ გეზარება ყოველ დღეს სახლიდან მოგაქვს საჭველი. ბრავო, როგორც მივხვდი, ჯანსაღ ცხოვრებას ანიჭებ უპირატესობას. რა შენი საქმეა? იალმას შენზე მითხრა მკაცრიაო. გაბედულია, მაგრამ საყვარელი გოგოაო. ჯერ შენი საყვარლობა ვერ დავინახე, ყოველთვის უხეში ხარ. მხოლოდ ჩემთან ხარ ასეთი. არ გენდობი. მართალია. სკოლაში ასე გასწავლიდნენ არა? ყველას არ უნდა ენდო, მაგრამ თანამშრომელი ხომ სულ სხვა. რაღაც მომენტში შეიძლება სიცოცხლეც გიანდო, ასე არ არის? რას ამბობ? ჯერ გამიცანი და მერე თუ გინდა რომ ენდობი. სპორტი მეც მიყვარს. მაგრამ სწორად ვერ ვიკვებები. მომზადებას ხომ ცოდნა უნდა? ქალები ამ საკითხში უფრო მოხერხებულები ხართ. გაგიმართლა? შენც ხომ ორი ხელი გაქვს? ქალობა რა შუაშია? გასაგებია, მაგრამ მომზადების არაფერი გამეგება. ამიტომ ვამბობ, სამზარეულოში მხოლოდ მაცივრის გაღება მეხერხება. სად მიდიხარ? სამსახურში. მომისმინე, რაღაც უნდა კითხო. შენ ხომ ძიუდოს სკოლაში დადიხარ? იქ მოყვარულებიც მოდიან, თუ მხოლოდ პროფესიონალები? ყველა დადის. ძალიან კარგი. დიდი ხნის განმავლობაში მეც დავდიოდი, მაგრამ ხანგრძლივი შესვენება გამომივიდა. რა ხანი არ მიჩხუბია? შენ სადილად გასვლას არ აპირებდი. ო, ვაპირებ. ძნევა დაუვარდა. მალე გონს მოვა. გმადლობთ ექიმო. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის მიერ. სერიალის სპონსორია ლორანექსი. ლორანექსი იცხოვრე ალერგიის გარეშე. დამყარებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისო მთქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.